Bogoslavlevit pativtsamolo mekhute klasselebo masshtavlebelebo da mshoblebo chven ganvagdzopvt gakvetsilebis seriyas matematika mekhute klassi natsili pirveli esaris pirveli tsigni guram gogishvilis seriis sul aris mekhute klassis programma zaradgeneliya sami sakhomzgvaneloti abzhamat chven vart ukve pirveli tsignis shua natsils esaris meshvide paragrafi ნატურალური რიცხვის გამრავლება და გამრავლებების ფისეტები. არის 56 გვერდი და დღეს ჩვენ ვისწავლებთ გამრავლებĄზე. ჩვენ უკვე გქონდა სერიოზული მსჯელობა შეკრებაზე, გამოკლებაზე და აი დადგა გამრავლებების ძროწ. Mash aset. ა თქვენთან ციგნში სახამズვანელოში მოყანილია თეორიული ნაზილი 46 გვერდზე არის განხილული ესეთი ამოცანა. მოსწავლეთა მათემატიკურ შეჯიბრში 5 გუნდი მონაწილეობს. თვითონ გუნდი 6 მოსწავლეა. რამდენი მოსწავლე მონაწილეობს შეჯიბრში? ამ კითხვაზე პასუხის გასაცემად გუნდში მოსწავლეთა რიცხვები უნდა შევკრიბოთ. ანუ 6 + 6 + 6 + 6 + 6, ანუ ეს 5 გუნდი Титогунчи ჩვენ ყავს 6 მოსწავლე და ჯამში ჩვენ გამოგვდის 30 მოსწავლე, რომელიც იღებს უნაწილეობას ამ შეჯიბრში. მაგრამ ჩვენ შეგვიძლია შეკრების ოპერაცია, ეს რა მათემატიკური ოპერაცია, შევცვალოთ აა გამრავლების ოპერაციით. Ну გამრავლება შეიძლება ჩვენ ავღნიშნოთ ай ამ ნიშნით. иксе патера маграм ну ჩვენ гоакс цэсад да аугნიშნოთ мас амоцанеებში рогорд церти ли 5 გამრავლებული ерზე ეს იქნება 30 раткваунда 5 квия мамравли ам 6 янсад квия мамравли подо 30-ц, кюя, уку на мравли. Схадия, თქვენ გახსოვთ, თქვენ გახსოვთ გამრავლებისტვისები, რომლებიც თქვენ ა цინა классеებში გაქვთ გავлили, да, ესთვისები არის гаданацвлаבודობისთვისება, ану მე ту мицერიя хუთи გამრავлегули 6-ze. დაე სუდრის 30-ს იგივე იქნება თუ მე ექვსს გავამრავლებ ხუთზე და ისევ მივიღებ 30-ს. ცხადია. ეს არის გადაანაცვლებადობის თვისება. ძალიან მნიშვნელოვანი თვისება არის ერთის თვისება, ანუ ნებისმიერი რიცხვი, რომ გავამრავლებ თქვენთან წინსჭერი 7-იანი, რომ გავამრავლებ 1-ზე, ჩვენ ისევ მივიღებთ ამ რიცხვს. არა აქვს მნიშვნელობა ჩვენ შეგვიზდია ესთვისება ჩამოვაყალიბოთ შემდეგნაირად ერთი რომ გავამართვლო ნებისმიერ რიცხვზე დავუშვათ 14-ზე ისევ მივიღებთ ამ რიცხვს ანუ ერთხელ არის აღებული ხომ არტივია ახ ჩვენ გვაქვს ექვსი აღებული ხუჯერ და ექვსი რომ ავიღოთ ექვსი ერთხელ ერთჯერ ისევ მივიღებთ ექვს ნულისთვისება ne bismeri რიცხვი რომ გამრავლებოთ ნულზე ისა მიიღებთ ნულს. ანუ ისევე 7 გამრავლებული ნულზე იქნება 0. ანუ 7-ს შენ იღებ არაფერს. 0 ხომ არაფერია. 7-ს შენ რომ აიყო არაფერი ხელში შეخشება არაფერი. ან არაფერი რომ აიყო დაუშვოთ 30-ჯერ ის ჩვენ გექნება არაფერი. ანუ არაფრისგან არაფერი არ გამოდის. ჯუფტებადობისთვისება. ნუ აი ჯუფტებადობისთვისება გავს აა გამრავლებლის ჯუფტებადობისთვისება გავს და არის მსგავსი. რა თქმა უნდა შეკრების ჯუფტებადობისთვისება. მაგალითად ხუთს გამრავლებული ხუთი გამრავლებული ორზე და ეს ყველაფერი გამრავლებული დაウშოთ 3-ზე. ეს იქნება 10 გამრავლებული 3-ზე, ეს იქნება 30. მაგრამ, ანუ ჯერ ჩვენ შევასრულეთ ოპერაცია, რომელიც არის ფჩხილებში მოყვანილი და შემდეგ მიღებული პასუხი გავამრავლებთ იმ რიცხვზე, რომელიც მრავldeba იმაზე, რაც არის ფჩხილებში მოყვანილი. а, მაგრამ იგივე ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ თუ ჩვენ წחילებს გარეთ გამოვიდანთ ხუთიანს და ჩვენ გვექნება გამრავლებული 2-სა და 3-ის ნამრავლზე. ჩვენ მივიღებთ ხუთი გამრავლებული ექვსზე და ისევ მივიღებთ ჩვენ 30-ს. ეს იყო ჩვენი ჩუფტებადობისთვისება. ეხლა განრიგებადობისთვისება, განრიგებადობისთვისებაზე როგორც არის საუბარი, ჩვენ უნდა აღნიშნოთ აუცილებლად ესეთი პუნქტი, რომ ჩვენ შეგვიძლია გამრავლების განრიგებადობისთვისებაზე ვისაუბროთ შეკრების მიმართ და გამოკლების მიმართ. რაStringUtils ეს ა მაგალითზე მოვიყოთ. და უშოთ ჩვენ გვაქვს ესეთი მაგალითი, ხო? 5 ის გამრავლებული აა 3-ის და 4-ის ჯამზე. ეს არის იგივე, რაც 5 გამრავლებული 3-ზე + 5 გამრავლებული 4-ზე. ანუ ეს იქნება 5 გამრავლებული 3-ზე იქნება 15. плюс 5 გამრავლებული 4-ზე ეს იქნება 20 ჯამში გვექნება 35 აა ფצхиლებში შეიძლება იყოს რამოდენიმე შესაკრები ხო 5 დავშოთ გამრავლებული 3-ი плюс 4-ის და 6-ის ჯამზე ხო ეს იქნება იგივე რაც 5 გამრავლებული 3-ზე плюс 5 გამრავლებული 4-ზე плюс 5 გამრავლებული 6-ზე ეს იქნება 15 плюс 15 მიუმატოთ 20 плюс 20 და ეს იქნება 65 მაგრამ тучвен пчхилепში გვაქვს ара შეკრება араმეტი გამოკლება შესაბამისად შესაბამისად ven upo pchhilebis gaxnis dros mi vihebt plusis nachsvlat minus bs ano da ushvat 6 su khuti gvak akhla 6 gamravlebul i s khoobaze 8 minus sami es ikneba igive rats 6 gamravlebul 8 ze minus 6 gamravlebul 3 ze es ikneba ra 48 -13 და ეს იქნება 30. Ну, es chán da iki denas, rom 6 gamravlebul xutze 8 - 3 xutia, 6 gamravlebul xutze aris 30. Ekhla es palaferi rom sheva jamot, rom sheva jamot, chven es palaferi unda davtserat ukve formulebis sakhet. Shemovigot a mamravlebis natsvat a, b da c небесміери натуралური რიცხვები a b და c შემოვიყვოთ натуралური რიცხვები და ამ натуралური რიცხვების мешвеობით ეხლა ჩამოვწეროთ ის ჩვენი თვისებები რომელთა შესახેფ ჩვენ ვისაუბრეთ магалитებზე ანუ უფრო გასაგები და მკაფიო რომ გახდეს ის რაзде და ჩვენ ვსაუბრობთ ამჟამად გეტყვით ესეთ რაღაცას საერთოდ შემოვიღოთ ნატურალური რიცხვები ა, ბ და ც. ა, ბ და ც არის ნებისმიერი ნატურალური რიცხვები, მაშინ ა, ეხლა განრიგებადობის კანონი როგორ გამოიყურება ა, ც, ა, ბ და ც-ის პირობებში? ტერმინებში. ა გამრავლებული ბ-სა და ც-ს ჯამზე არის ა მივაქციოთ ყურადღება, როდესაც ესეთი შემთხვევა გვაქვს, ჩვენ შეგვიძლია გამრავლებების ეს წერტილი, გამრავლებების ნიშანი, ხო, საერთოდ არ დავდწეროთ. იგულისხმება, რომ გამრავლებაზე არის საუბარი, ეს რაც დარჩა, თავშელოთ, თორე თქვენი ფიქრებთ, რომ ეს ეს გამრავლებების ნიშნებია, მიმოფანტული დაფაზე. ესეი. აა, ა, ნამრავლი B-სა და C-ს ჯამზე, Udris A-სა და B-ს ნამრავლს миматебулс аსა და ცეს ანუ ა გამრავლებული ბსა და ცს ჯამზე უდრის აბს პლუს აც ეს არის განრიგება 4 ეს არის ესე იგი ჩვენთან ნებისმიერ რათა რიცხვისთვის არის ეს ამ შემთხვევაში ჩვენ განრიგებადობისთვისებაზე visa ubrez da akhla tsen shegvizlia gadavidet uh, ima rom nahet gadadantslebadobis tiseba shegvizlia ganrigebadobasits gamoviqenot ano b+c kamravlebul aze es ikneba igive rats ba+ca но если гивееכתება რაც ab და ac а ну as-а да бс намравли гивее радс bs-а да as намравли да ганикебадо бис тфисება аа გამравლებული bc და d-s джамзе намравлис შემთხვევაში цорია ну es гасагеبيه რომ цорია а გამравლებული b+c+d-s es ikneba гивее радс ab +ac +ad Да განრიგები და ვისთვისებაზე საუბრობენ, გამოკლების შემთხვევაში, გამოკლების შემთხვევაში ჩვენ გვყავს а этот формула а გამრავლებული b-სა და c-სა oauth-ზე იგივე rats ab - ac Ну, и segi თუ ჩვენ ახლა შევაჯამეთ ის რაზედაც საუბრობდით ხო და კიდევ ერთი რაღაცა მინდა გითხრათ რომ სვადების შეშოებით თუ ფორმულებში ვისაუბრეთ ა გამრავლებული r-ზე ისე ვიქნებ ა ა გამრავლებული 0-ზე იქნება 0 ანუ ჩვენ განაცვლებადობის თვისებაზე ვისაუბრეთ ab იგივია, ა გამრავლებული b-ზე იგივეა, რაც b გამრავლებული a-ზე. ერთისთავისება გვაქვს ნებისმიერი რიცხვი, რომ გამავრავლოთ r-ზე ის ამ რიცხვს მივიღებთ. ნულისთვისება ჩვენ გვაქვს ა ნებისმიერი რიცხვი, დატურალოდ რომ გამავრავლოთ 0-ზე ისა მივიღებთ 0-ს. ჯუბტებადობის თისება ჩვენ გვაქვს, რომელიც გამოისახება აი ამ ფორმულით. сада гвуксэс формула, ჯუფტებადობისთვისება, ა ბ გამრავლებული ა ც-ზე, ა გამრავლებული ბ გამრავლებული ც-ზე, იგივეა, რაც ა ბ ა გამრავლებული ც-ზე. ანუ ასე და без намравли. Да, э, мере ჩვენ гвукс гаნრიგებადობისთვისება, ганригебадобиствісебаზე ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ ა გამრავლების განრიგებადობისთვისება შეკრების მიმარც და განრიგებადობისთვისება გამოკლების მიმარც გამოკლების მიმარც აი ეს არის ორი შემთხვევა განრიგებადობის ესე იგი შეკრების და გამოკლების მიმარც ეს არის შეკრების მიმარც ანუ შეკრების შემთხვევაში ეს არის გამოკლების შემთხვევაში ყველა варіантში თუ ჩვენ გვაქვს ნატურალური რიცხვის ნამრავლი რაགས་ຈამზე რომელიც ჩვენ გვაქვს ფრიხილებში მოცემული ამ შემთხვევაში ეს იგივეა რაც ამ ნატურალური რიცხვის ნამრავлта ჯამი ფრიხილებში მყოფი ყველა წევrze რაც შეეხება განიგებადობის ა ცვისებას გამრავლებისა გამოკლების მიმართ ამ შემთხვევაში თუ ჩვენ ნატურალურ რიცხვს გამრავლებთ სხვაობაზე ეს იგივეა რაც ჩვენ გავამრავლებთ ამ ნატურალურ რიცხვს საკლებზე და გამოვაგლებთ ნამრავს ამ ნატურალურ რიცხვისა მაკლებზე ან რამოდენიმე მაკლებზე რომელიც გვექნება ჩვენ მწხილში ეს იყო თეორიული ნაწილი აქ არის თქვენი პატარა ლექსიკონი აა, რუბრიკა ციგნის სახელმძღვანელოს ავტორის, 1-მაინს რიცხვი ნიშნავს, რომ რიცხვის ოდენობა ანერთია ან ER-ზე მეტია, სხვა სხვა შემთხვევა არ გვაქვს. ნუ, ესეთი ახსნა ამ ტერმინის. 1-მაინს, ანუ ბევრი რიცხვია და 1-მაინს რაღაცა საკვაყოფილებს. შემდეგ ვიდეოში 57 გ Герც ჩვენ უკვე დავიწყებთ ამ მოცანების ამოსხნას და უკვე ჩვენი ტრადიციული სქემით გავაგზავნოთ მოშაობას ამ მეშვიდე параграფზე, რომელსაც უკيانة როგორ რიცხვის გამრავლება და გამრავლების თვისებები. დიდი მადლობა ყურატებისთვის, გემშვიდობებით, შემდეგ ვიდეოამდე.